Kadizeabis ojaqis patara tsevrebistvis 1 ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე განსაკუთრებული და განსხვავებულია. Ამ დღეს ისინი სოციალური სასადილოს ყოველდღიური ულოფისაგან განსხვავებით მრავალფეროვან საკვებს იღებენ და დილიდან სხვადასხვა გასართობ ღონისძიებებში მონაწილეობენ. Ხუთშვილიანი ნინა ივანიაძის თქმით, მათი ოჯახის ყოველთვიური შემოსავალი სოციალური დახმარება 170 ლარია. Თანხის ნახევარზე მეტი კი ყოველთვიურად ერთი მოკრძალებული ოთახის ქირას ხმარდება. 4 წლის განმავლობაში ვირჩენდი თავს იმით, რომ სადღაცე ვიდოდი მუშად. Დღეურად იგიც დღეში ერთი თუ მომიწევდა მუშავი და სასადილოდან ერთჯერადი საჭმელი 3 ცალი პური და 2 ბანკა საჭმელი მომაქვს იქიდან. Ყველაზე მეტი მაგი, მეორე და ის რომ სკოლაში რომ კვირაში რომ სამჯერ გოუშვებ აღანას რეულის უქონობისა და ტუფლის უქონობის გულისა და უჭმელობის გულისა კიდე. Იმას ვბრძოლობ ყოველდღურად რომ შეერე არ დარჩენ და რაღაცა. Უმეტესი საფიქრალი ისაა, რომ რაღაც თავშესაფარი მქონდეს. Ოთახი, სადაც შვიდსულიანი ოჯახი ცხოვრობს, საძინებლის, მისაღების და სამზარეულოს ფუნქციას ერთდროულად ასრულებს. ნინა ივანიაძე ოცნებობს, რომ ისეთ თავშესაფარში ცხოვრობდეს, სადაც შვილებთან ერთად თბილად და დაცულად იგრძნობს თავს. ბავშვები ხშირად ტანსაცმლისა და წიგნების არქონის გამო სკოლაში ვერ დადიან. Გაკვეთილების გაცდენა ხშირად სოციალური სასადილოს განრიგის გამოც უწევთ. Აქ სადილი დღის 12 საათზე სასწავლო პროცესს ემთხვევა. Share în pasul care ne dat bavne, vedem tormet sa zemite, sa zemite în smutana, sa sa dilogam, tormet am de bavne, vedila sa vedem scolaș. Ima spitro, vedem la hatar gamuhte, scolaș, zogge, share zogge, verușve, prome, vermidian, zalara, cuan bavne, ciantat, ciantat, vedem heulia, cuan cigne, vedem cu edivici, adjonie, cvenia, ca se legim cinia, noi zahis, han pel ziara, cam rața, da, se, ne da, ce. Მეხუთე ბავშვის გაჩენის შემდეგ ოჯახი მერიისგან დახმარების სახით ყოველ მეექვსე თვეს 1000 ლარს იღებს. Თუმცა აღნიშნული თანხა ქადიძეების შვიდსულიანი ოჯახის მინიმალურ მოთხოვნებსაც ვერ აკმაყოფილებს. Რადგან ხუთი წევრი მცირეწლოვანია, მშობლებს კი ხელფასი წლების განმავლობაში არ აუღიათ. Ქადიძეები კვლავ ქველმოქმედი ადამიანების იმედად რჩებიან.